წავედით? ის პატარა სარკე როგორ გაჩქო, მე შენ როგორ გიყურო? როგორ გიყურო მე? ვიჩუქოდი. შათი დილამშვიდობისა, ხوار გაგიყოლო? კაი. შათიკო და ლანას შვილი. იონჩიკას ძამიკო. იონჩიკას ძამიკო. დილამშვიდობის. როგორ ახთ? წავიდეთ. წავიდეთ დედი აუცილებლად. კუჩი მანქანა გამრეცხე და ისინია ჩურის ისინია ესე დატოვებული. ეხლა შევამჩნიე დღის შუქს. დანიკო მიყავს ბაღში. ევეკო ხო, დაჯექი ძალიან გთხოვ, თორემ მოგიწევს ღვედის გაკეთება, რო არ ისვენებ მასე. ევეკო არ გამიშვია სკოლაში. იმიტომ რომ 1 წლის მანძილზე პირველად ფაქტურად 1 წელია გადის რა. რაც კრუპი არ ქონია და წუხელ ქონდა. მეძინა და რო ამოისუნთქა, ეგრევე მივხვდი რომ რაღაცა ისე ვერ არის. თქვენ ჩაახველე თქო, იყო ღამის 3 საათი თუ არ ვცდები. ჩაახველე თქო და რო ჩაახველა, მას უკვე აღარ უნდოდა ბევრი მარჩიელობა. ჯერ არა დედა, ბევრი მარჩიელობა აღარ უნდოდა რომ კრუპი იყო. 7 წნარად გამოვიყვანე სახლიდან, დავაჯინე შემოსასვლელში, მამაჩემმა ეგრევე ხმაური რო გაიგონა, ეგრევე გამოვარდა. მეთქი დედიკო წყნარად მშვიდად ეხლა ვისუნთქოთ და მანამდე მე გაგიმზადებ წამალს თქო და დედა რა გადაუთხრია თაქაურობა ღმერთო შენში და მაქსიმალურად შეინარჩუნე ბატონო დედიკო ბატონო საწაგიყვანო სად რა იკეტებოდა დედა სალონი რა დროს სალონია დედიკო ბაღში მივდივარ ათმამ შავიკეთე ო გაპრანჭვის იქით გაინტერესებს რა სურამ დამირეკა რომ წერდი ვიდეოსა მოდით ჯერ ეს ქალბატონი დავტოვოთ და მე გაგიგრძელებთ თხრობას როგორ მოგწონთ მისი ლუკი მოდი დამენახე რა გაცვია თვითონ აერჩია გამეპრანჭე ბოტასიც თვითონ აერჩია კაბაც ვაიმე როგორი პრანჭები გოგო წადი ხო და რას გიყვებოდით სად გავჩერდი კი და მავიწყდა რა უშავს მოკლედ ამ 1 წლის მანძილზე პირველად დაემართა კრუპი პირველად ხო და გამახსენდა სადაც გავჩერდი აივანზე რო გავიყვანე თქო თუ გარეთ რო გავიყვანე თქო გავიყვანე მოკლედ გარეთ მამაჩემიც გამოვიდა სანამდე მე წამალი მოვუმზადე საბერძნეთიდან წამოღებული დექსამეტაზონი მაქვს ეგრეთ წოდებული სოლდესანილი ხო და დავალევინე მაგრამ რო დავალევინე ვესაუბრებოდი მაქსიმალურად ვამშვიდებდი რო აი რაც უფრო ნერვებს ყვება მაგ დროს ბავშვი და მშობელი მით უმეტეს მით უფრო უარესია დედაჩემ რო გამოვიდა დედაჩემს ფეხით კივა და ისე სირბილით ვერ გამოვიდა როგორც მამაჩემი ხო და დედაჩემ რო გამოვიდა ამხელა თვალებით მიყურებდა რომ ალბათ როგორ ინარჩუნებ ასეთ სიმშვიდესო და რა ვიცი დისერტაცია მაქვს დაცული კრუპზე თქო ვიძახი რა ხო და საკმაოდ დიდი ხანი დასჭირდა ერთი 10 წუთამდე
ყველა ვარიანტში რაც სუდათ აქვთ გადათხრილი ერთი ცალი თვალით შეგახედათ რანაირად არის ამოთხრილი გაანადგურებთ მანქანას ნელა თუ არ გადმოთ დაახლოებით ერთი 10 წუთი დასჭირდა დექსას მერე ხო და რო შევხედე რომ კიდე რაღაცა ვერ ანუ თითქოს გაუარა მაგრამ თითქოს მაინც კიდე რაღაცა ისე იყო რა მერე გავუკეთე პულმიკორდის ინჰალაცია ხო და ცოტა მოუხსნა მერე ინდექსამაც იმოქმედა თავის დროზე პულმიკორდმაც იმოქმედა ჩამშვიდდა ჩაწყნარდა და ჩაეძინა ამ დილით გავუკეთე ეხა ბეროდუალი და რომ მივალე ხა სახში წავიყვან საავადმყოფოში მის პედიატრს ვაჩვენებ საკმაოდ ისეთი სტრესული ღამე იყო თან რა დღეა დღეს რო იცოდეთ მოგვიანებით გეტყვით რა დღეა ჯერ რეკორდ ამბები გავარკვიოთ ხო და რა დღეა დღეს რო იცოდეთ გაგიჟდებოდით გეტყვით მე მოგვიანებით ვიმე როგორ შეტრიალებულა კაცი კამერა ყველაფერს თავისი დრო აქვს და გეტყვით აუცილებლად ესე გავაღებ კარერზე და როგორ არის ცუდად ჩემი ესე რა ქვია მინა ხაჭრები ძალიან ცუდად არა უშავს გავწმინდა მერე ხო და ესეთი ღამე გქონდა რა ერთი სიტყვით ეხა წავალ ერთი საქმე მაქვს მოსალე და მერე წავალ ლევეკოს წავიყვან საავადმყოფოში წავედი ცოტა არეული ვლაპარაკობ მაგრამ მაპატიეთ მეპატიება ნანერვიულებ და უძინარ როგორ ხსნა თავს? კარგად თუ ხელი როგორ იყავი? ცუდად ხო შეგეშინდა? ნატო არ შეგეშინდა? მან ბაბუნის დაგვადით ხოჩა და თან ძლიერი გოგო ხარ შენ ძალიან ხო? სად მიდის ბაბუ? ხო წაყვარ ბაბუ წავედით საავადმყოფოში? წავედით? ბაბუ სად მიდიხარ ბაბუ? სად მიდიხარ? ვიყავით ექიმთან? რაო, კაი გოგო ხარ მეცინება უკვე ისევა დავტოვებეკო სახში ეხა მივდივარ ძალიან საინტერესო ადგილზე ძალიან გაგიხარდებათ მოვიანეთ ექიმი მშვიდობით მოგცა რეკომენდაციები დავტოვებეკო სახლში და ეხლა მივდივარ სად მივდივარ სულ მალე გაიგებთ სადაც მივდივარ მერე დავაგვიან შევრცხვი და მომეჭრა თავი არა უშავს გამოვასწორე ზურიკო გამოდი გიცანი ეჩე ვაი შედავაში კაი მანქანა მაგარი მანქანა გვაჭი მაგარი მანქანა კაი სალონი აქ კაი სირცი აქ შედავაში დავინე მარგე სარი მარგე საურის რიგში ვართ
და დარეჯანი დაგვასწრებდეთ, იმიტომ რომ ეხლა მშია და მე შაშუშული თუ ოსტრები მე შევჭა. აუდა ვიცი. ის სახლია, მარა. ნარკო სახლია. არა, სიხარული. ჯერჯერობით არ გვიყიდია სიხარული. ჩვენ მოვიყიდ უფრო უკეთესი იქნება. ვიქირავე. იქირავე? ხო. შერაკეთ იქნები რომ ვიყოთ ბავშვთან ერთად. მართლა, რამდენი იქირავ? რა მნიშვნელობა აქვს მაგისთან ხარ მაგ გადახდილი. გაგიხადა? კაი სახლია. გაგიხადა? აქ რო ვიყოთ? ხო. ბავშვთან ერთად. მე დასაცმელი ბავშვების? წავედა ხარ ეველინას მოვიყო. ой, ყან ჩამოიყვა? ნა, მაგიტომ ხალ ჩანთა მოიღეო? კაი, მოიცოდა. გაგიხადა? კაი, ფენი. კაი გოგო ხარ, ხო? ეს ასი უპლიაზე? რა მხოლოდ უხარი კიდევ. ნეტა მეყიდა სიხარულო. რამდენი ხნით იმას ხარი? ნუ სანამდე გაფრენის წინა დღემდე რა. რატო სახში რატო? მოკლედ ისე რომ სურამ არ იცის, ვიქირავე ბინა. ვიქირავე ბინა თვითონ წყალტუბოში. ეხა იტყვით, იმ ხელა სახლი გაქვთ, რატომ ვიქირავე ბინა? ვერ დაეტევით? ან რაიმე უთანხმოება, ან რაიმე უკმაყოფილება? არავისთან არ აქვს უთანხმოება და უკმაყოფილება პირიქით. ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს ზურას ჩემებთან, ჩემებს ზურასთან. ანუ ეგ არაფერ შუაში არა საერთოდ. უბრალოდ ჩემი ინიციატივა იყო. ჩვენ სახლთან ახლოს გვექირავა ბინა, რომ რაღაც 5-6 დღით ჩამოდის ზურა აქეთ. ეს სიამოვნა ბავშვებთან ერთად ყოფნით, მეუღლესთან ერთად ყოფნით და მაინც რაღაცნაირად აი როდესაც ადამიანი ხარ მიჩვეული ცხოვრებას წლების მანძილზე მარტო ცოლ-შვილთან, ოჯახთან ერთად და მე აღმოჩნდები დიდ სახლში ბევრ ადამიანებთან ერთად რაღაცნაირად ხარ შებოჭენი. მით უმეტეს ზურას ვინც იცნობს არის ძალიან მორიდებული ადამიანი. და ამის გამო ესე გადავწყვიტე. არ ვიცი ხა ზურას რა რეაქცია იქნება. ჩემი აზრით ჩემი შინაგანი მე მეუბნება რომ ზურას ძალიან გაეხარდება. და ამაში სასირცხვილო არაფერი არ არის. ანუ ის არ უნდა იფიქრო ადამიანმა, ჩემი აზრით, რა სიტყვის ხალხი. რატომღაც ჩვენი წინა თაობა სულ ამას ფიქრობს, რა სიტყვის ხალხი. ხა რა იქნება, იმიტომ რომ აგერ სიძე ჩამოვიდა ამ ხელა სახლია, ამდენი ოთახებია, რატომ უნდა წახვიდეთ სხვაგან, აი, რატომღაც ეს გაჟღერდებოდა, ჩემი აზრით. ბევრ ოჯახში, რომ ესე გაეკეთებინა ვინმეს. არ ვიცი ახლა რამდენად სწორად გადმოგეცით, მაგრამ მე ვარ ძალიან კმაყოფილი. აი ძალიან კმაყოფილი. დაგათვალიერებინათ ახლა. არის, მოიცადეთ, გაჩვენებთ შემოსასვლელი. ეს არის ცენტრალური შემოსასვლელი, ანუ მე ვდგევარ ახლა კართან. ხელ მარჯვნივ არის საძინებელი. საძინებელი, რამე მაგიდაც არის აქ დივანიც არის, ტელევიზორიც არის. ესეთი საძინებელი არის, ესეთი კარადით. აქედან გადიხარ. აქ არის აბაზანა. აი ესეთი. ვაი, გამწოვე ჩავრთე. აი ესეთი აბაზანა. ყველაფერი არის ძალიან მოწესრიგებული და ძალიან სუფთა. აქ არის სამზარეულო. ესე. ახლა გავიდეთ სამზარეულოდან. აქ არის მეორე საძინებელი. უზარმაზარი.
ნუ იდეაში აქ მისაღები იქნებოდა თავის დროზე ალბათ ან მეორე ოთახში იქნებოდა მისაღები, მაგრამ ეხლა რადგან აქირავებენ, ესე ორსაძინებლად აქვთ გაკეთებული. არის ცენტრალური გათბობა, ინტერნეტი. ეკმაყოფილი ვარ. როგორი გადაწყვეტილება ამბა მითხართ. მასაჟის მაგიდა არის, რადგან როგორც იცით, წყალტუბო არის ბალნეოლოგიური კურორტი და აქ ჩამოდიან ადამიანები, ვისაც აქვს ძვლების პრობლემა, სახსრების პრობლემა, როდონის წყალი გვაქვს ერთი სიტყვით და ხალხი ჩამოდის სამკურნალოდ, ამიტომ საკმაოდ ჭკვიანური გადაწყვეტილება, ვინც ჩამოდის დასასვენებლად და ჭირდება ფიზიოთერაპია, მასაჟები, სხვაგან არ დაჭირდეს სიარული ფიზიოთერაპიისთვის და მასაჟებისთვის, სადაც აქვს ნაქირავები, იქ მოვა თერაპევტი და იქ გაუკეთებს მასაჟს. ხო და ერთ სიტყვით ესეთი ბინა ვიქირავე. თქვენ რას იზამდით ჩემ ადგილზე? რა მე ფიქრობ, რომ ძალიან კარგი გადაწყვეტილება მივიღე. ჰა? კარგი გადაწყვეტილება მივიღე? მე გაჩეჩილ. მოდი ერთი წუთი და მასკერა იქით გახე. ვინავიდა რადო? ხედა, ჩესკა გადმოძალა, ვერ ხედა მამას. და ვინ მოვიდა? რეკა სადმე ხარ ბეჭო? საჭინანა. ნახე როგორი მენიუ ქონდა დღეს შენ გოგოს. ალადი კი რო შევინახა ამის წინ. ჩაკჩეჩო ახლა იცოდ. აი კითხევარები ქონდა დღეს. ეს ჩემს ოფისში მენიუა. ხა. ორი გამაკე ფრენჩი ფაფა ხილის ჩავერძე, ოცხობი და პური, არაჟანი, მაკარონი, ყველი, კაშხატის ფერი წყალი. ბორში არაშნით. კარტოფილის ფესერი, ხილის ჩაი, იმენა მაგათ. რა ხარდე? ჰა? გამაჩ. დედი, მე შენთვის სიურპრიზი მაქვს. ჩემი პრინცესა. ჩემი ხაპუცელა. იკო. გოგო. რაღაცები ჩამოგიწევ. სურა გაზდილია? და ბედნიერია. დედი, პირში ხელი, დედუ. პირში ხელი, გოგო. რაკნას ახარით. ეს ტანსაცმელი დილით თვითონ არჩი. ჩემო პრინცესა. მამიკო გოგოს ჩამოუტანა საათი. ნუ დანის შედარებით ისეთი ჩამოუტანა საბავშვო სათამაშო სიბნელეში. სტიჩის ისინია სიხარულო სურათები სიბნელეში. კედელზე ნუ მე გაჩვენებ და ევეკოსი არის სიმბარათი რო იდება და GPS-ი რო აქვს. ტრეკერი რო აქვს რა ერთი სიტყვით და ეს არის ევეკოს საათი. იჩები სათია? ხო სიხარულო. გოგოებს კიდე ესეთი საოცრება ჩამოუტანა მიკროფონები თავისი დინამიკით და მე მგონი გადაგვაყრუებენ გოგოები და ისე საოცრად ანათებს. ჩაბნელებულ ოთახში უფრო კარგად გამოჩნდება ის. მინი დისკოტეკა გეკნებათ და მაგას გასწავლი, მამი. ოჯახი ისევ ერთად. იუპი! კი ხარია ჩამოვიდა ჩამოვიდა? ჩაირთო. ჩაირთო. ჰა, კი ხარიათ? რა? ეს რა? ეს. ჩაირთო. ეს ეკრანი. ეს ეკრანი დედა, მუსიკებს რო ვთავთ. დავიდით. შემოვედით სახში როგორც იქნა, ვაკეთებ ხაჭოს ბლინებს, თვალის ომით უყავი. ხაჭოც, ფქვილიც, კვერცხიც,
ცოტა რძე უყავი კიდე და დუღარე წყალი. და უკეთებ გოგოებს. ბარო ზურიკო. ესეთი გამოვიდა ჩვენი ხაჭას ბლინები. დანი დუნის უმზადებს. გოგეთო მეორეც არ მინდაო, ახლა მინდაო, არ მინდაო და რა ვქნა? ჩამოყალიბდება საბოლოოდ, რა ვიცი. წავსვა მეორეს. არ გინდა მეორესე იყოს. გინდა? წუწუნის ხასიათზე აქ ბატონო. სასიამოვნოდ დამღლელი დღის ბოლო გვაქვს მოკლედ. გოგოები ვაბანავეთ. დავაწმინე. ეხა სურა იქეთ არის გოგოებთან. წავალ ეხა მეც მოვწესრიგდები. კიდე არ მჯერა. რო აქ არის ჩამოსულია. სამწუხაროდ ცოტა ხნით, მაგრამ სულ არაობას ესეც დიდი ფუფუნებაა ჩვენთვის. ღმერთო ჩემო რა კარგია. მადლიერი ვარ ყოველი წუთის და წამის. არა ეს რა დამემართა როგორ დავაგვიანე აეროპორტში. არა კი არ დავაგვიანე უბრალოდ რადარზე მიჩვენებდა რომ და აპლიკაციაში 200 დაკლდებოდა 20 წუთი, მაშინ ჩამოფრინდებოდა და ზურა ჩამოფრენილა 2:15 წუთზე. და რო დამირეკა უახლოვდებოდი აეროპორტს. მე ვთქვია აგერ შემხდება, აგერ გამოვა, აგერ ეხა ვიდეოს გადაღების პროცესში იქნება და გადაიღებს ვიდეოს როგორ ხვდებით ერთმანეთსო და სად არის მაიკო? მე მეც რომ მივედი პარკინგი, მე ვნახე ადვილად, მომიწია წრეების რტყმა. მეცინება ღმერთო, მაგრამ კიდე კარგად ავარ, იმდენად რთული ღამე იყო. კიდე კარგად გავართვი თავი ამ ყველაფერს. ეკო კარგად არის. გავუკეთე ინჰალაცია პულმიკორტით, მივეცი ალერგიის წამალი და იმედია მშვიდად დაეძინება, რა თქმა უნდა, ხვალ სკოლაში არ უშვებ. ესეთი ამბები გვაქვს. წავედი ახლა. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და შევხვდებით მომავალ ვლოგში დროებით.